ლევან, მოგესალმები, მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა რომ თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად გვერთვებით და თუ შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ თქვენი ისტორია იმ სასტიკი ანგარიშწორების, რომელიც თქვენზე განახორციელა ხელისუფლებამ. რა სიტყვით, რა ვითარებაში მოხდა კონკრეტულად თქვენზე ასეთი სასტიკი ფიზიკური ანგარიშწორება? 30-ის ღამე იყო. Ну, 29 დასრულდა, უკვე 30-ის ღამე დაიწყო და ამ მომენტში დაიწყო სპეცრაზმა დარბევა. Ну, ჭიჭინაძეს და ტარას შევჩენკოს ქუჩა არის, მე მგონი. აქედან ჩავედით ამ ტარას შევჩენკოს ქუჩაზე და როგორც მიჩვეული ვიყავი, ეს სპეცრაზმი რომ მოდის ხოლმე, ჩერდებია, ხალხი მიდიოდა და დოაშე ხალხი ფანტე მომყვით რა. მაგრამ ამ შემთხვევაში ასე არ მოხდა, უკნიდან გამოგვეკიდნენ, მე ანუ ათვალიერებდი რომ ჩემი მეგობრები ყველა თვალსაჩინო არეში მყოლოდა და წინ წასულიყვნენ და ამასობაში სანამ ამ ხალხს ათვალიერებდი და თან დავიძარით რომ წავსულიყავთ რუსთაველისკენ, უკნიდან დამეწივნენ ეს მორბენლები, კეფაში ჩამარტყეს, შემდეგ ცხვირში ჩამარტყეს და მე რაღაც მომენტით კონება დავკარგე და უკვე რო გავიღვიძე და აზრზე მოვედი, მიმართრევდნენ უკან რიგებისკენ. უკალკებში რო გადაბათრიეს იქაც ისევ ვირტყეს, თან მაგიდებდნენ და კი, შემდეგ უკვე ჩემი გაჩხრეკვა დაიწყეს. გაჩხრეკვის მერე ისევ წამიყვანეს სადღაც, აღარ მოხსოვს ზუსტად. გზაშიც მცემეს და მიყვანეს პოლიციის მანქანასთან. Ну, აქედან უკვე ეს ოფიციალური ის დაიწყო, ასე ვთქვათ. ისტორია ამ ყველაფრის, ჩავსეს მანქანაში და წამიყვანეს განყოფილებაში. სწორედ მოკლე ისტორია. ან თქვენ ამბობთ რომ მეგობრებთან ერთად იყავით და რას ხედავთ გარშემო ლევანა და ასევე აი რა შეგიძლიათ გითხრათ იმ სურათზე რომელიც თქვენ გარშემო იმ დროისთვის იყო აი მაგალითად რატომ როგორ ფიქრობთ აი რატომ შეგარჩიეს თქვენ თუ რაღაც შემთხვევით ის ამიზნე იყავით იმ მომენტისთვის იმ მარტივი დავალების შესასრულებლად რომელიც ჰქონდათ ხო ცხადია თვითნებურად ეს ადამიანები სპეცრაზმელები იქ არ მოქმედებდნენ ანუ მოქალაქეებზე ანგარიშწორება იყო დავალება რომელსაც ეს ადამიანები ადგილზე ასრულებდნენ. კი, მე უბრალოდ არ გამიმართლა, ბოლოში მოხდი და ანუ ის იყო, ვინც ხელში მოხდათ. ჩემთან ერთად დასევ დაიჭირეს ჩემი მეორე მეგობარი. ისიც ჩემთან ერთად იყო და ეს შემთხვევითაც სრულიად ხელში მოხდათ დაიჭირეს. ის ამჟამად უკვე ეს არის პატიმრობაზე არის, გადაყვანილი არის სენაკში. ისიც სემეს, მაგრამ მის სიმდგომარეობა ესე ჩემსავით მძიმე არ იყო და დატოვეს იზოლატორში და მე გადამიყვანეს უკვე ბოში. საუნი ყოფოში არის რომ სრულად შემთხვევით ხდება ეს ყველაფერი, ვინც მოხდება თხელში იჭერენ და ცემენ უბრალოდ. და თქვენ ამბობთ რომ გირტყავდნენ სახის არეში, რაც მიზან მიმართული და დემონსტრაციული იყო, როგორ ფიქრობთ ლევან, იმიტომ რომ ეს კვალი თქვათ კიდევ უფრო თვალსაჩინო ყოფილიყო? ყველა ადამიანი რომელიც აიხსნება კადრი და იწყებს საუბარს, პირველი რეაქცია არის უმძიმესი თქვენი დანახვისას, ხვებიც ათეულობით ადამიანს ვესაუბრეთ და ჩავრთეთ ჩვენ, უმძიმესი დაზიანებები სახის არეში, ყვები, სახისრულების მოტეხილობა, თვალბუდის ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, აი რა დავალება აქვთ მიღებული ამ ადამიანებს ადგილზე? დიახ, ანუ მიწავდნენ სახეში ძირითადად, ან გვერდებში შეიძლება მომხდა 1-2, მაგრამ ეს იმიტომ რომ დაკავების მომენტში რაღაც შეიძლება წინააღმდეგო გაუწიე და ამ მომენტში ისქნეს, ასე ვთქვათ, მომარწეს, მაგრამ შემდეგ უკვე როდესაც დაკავებული ვყავდი და ვერსად ვერ გავექცეოდი, მიწავდნენ სახის არეში. Ну, დავალება არის ის, რომ მაქსიმალურად დააშინო ხალხი ალბათ, თორე რაღაც რატომა გამიმეტო ადამიანი ასე. და ვერ წარმოვიდგენია სახელმწიფომ როგორ შეიძლება ადამიანს დაავადოს, რომ თავის მოქალაქეები ასე გამიმეტოს, არ ვიცი. ამის არც მიზეზი მესმის, არც რაღაც შედეგი ის მიღწევას ცდილობენ. ლევან, როგორ ფიქრობთ, მუშაობს ეს სტრატეგია ბჭყალებში ხელისუფლების, რომ დაგაშინოთ და უარი თქვათ თქვენს პოზიციაზე, აღარ მიხვიდეთ იქ ადგილზე, რა სიტყვი ამაზე? აი თქვენ შემთხვევაში იმუშავა თუ არა ხა იმან, რომ აი ჩაგილეწეს სახის ძვლები და შემდეგ პოლიციამ პრაქტიკულად დაგცინათ იმით, რომ უქმში ჩაგიწერათ, რომ თქვენ ნაცემი გიპოვეს, ასეა ეს? დიახ, დიახ, ნამდვილად ასეა. ჩემ შემთხვევაში იმუშავა იმ მიმართულებით, რომ მე ახლა სანამ არ გამოუკეთდები აქციაზე ვეღარ გავალ, თუმცა რა ვიცი, სემით ადამიანს ასრს ვერ შეუცვლი,
ეს საუკუნეებია იცის ყველა, ანუ ეს ასე არ ხდება, რომ ადამიანის თემო დამით დააშინო, განსაკუთრებით ახალგაზრდა ადამიანს ესე ვერ დააშინებ. თან რაც არ უნდა ბევრის ცემონ, იქ 10000-ობით ადამიანი გამოდის და ყველას ვერ ცემ, ეს მათაც კარგად ესმის ალბათ. ალევან თუ შეგიძლიათ რომ ამ ოქმთან დაკავშირებით გითხრათ უფრო მეტი, მახსენდება ერთ-ერთი ჩვენი სტუმარი, აი თქვენსავით ნაცემი და სასტიკი ანგარიშწორების მსხვერპლი, რომელიც ამბობდა რომ მას შემდეგ რაც მიიყვანეს პოლიციის განყოფილებაში, პოლიციამ არ იცოდა საერთოდ რა დაეწერა. ხო უნდა აღწერილიყო ვითარება, აი რა ვითარებაში მოხდა ამ ადამიანის დაკავება, იმდენად არაფერი ჰქონდათ მის წინააღმდეგ, რომ რაღაც ერთმანეთს ეკითხებოდნენ რა შეიძლებოდა უცბად ჩაწერილიყო აი დაკავების ოქმში. თქვენ შემთხვევაში რა მოხდა და აი რა შეგიძლიათ ამაზე რომ გითხრათ? კი ბატონო, როდესაც მე დავიჭირეს ეს რაღაც ერთგვარი კონვეირივით იყო, ეს მორბენლები იჭერდნენ ხალხს, შემდეგ მიყავდათ დაკავების მანქანებთან, დაკავების მანქანებში უკვე ხდებოდათ პოლიციელები, ალბათ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები და უკვე კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები აგრძელებდნენ იქიდან საქმეს. ჩემ შემთხვევაში ასე მოხდა ზუსტად, ჩამოსვეს მანქანაში სამ ადამიანთან ერთად, ну, ორი უკან მომიჭდა გვერდიგვერდ, ერთი მძღოლი და წავყვანეს განყოფილებაში. Ну, გზაში მოხდა ჩემი იდენტიფიცირება, სახელი, გვარი, ფოტოები ასე შემდეგ და მიყვანეს შემდგომ უკვე ეს თანამშრომლები, ვინც მე მიყვანეს, ისინი ეკითხებოდნენ ადგილობრივ თანამშრომლებს, თუ როგორ შევცოთ ეს ოქმი და ადგილობრივი თანამშრომელი ეხმარებოდა მათ ამ ოქმის შევსებაში. Და თვითონ მე მეკითხებოდნენ, თქვა სად დამიჭირეს, როდის დამიჭირეს, რა ვითარებაში და ასე შემდეგ. Ну, вот ასევე აღწერეს ეს ჩემი დაზიანებები, რაც იმ მომენტში მქონდა. Ну, машин ასე მძიმეთ არ მეტყობოდა, იმიტომ რომ ეს ჩალურჯებები ჯერ არისო გამოკვეთილი. აღწერეს ეს ჩემი ის დაზიანებები, ჩემი ნივთები, ჩაიწერეს ოქმში და ოქმში ახლა ისე წერია, რომ თითქოს მე ასე ვიყავი, როდესაც დამაკავს. ანუ ქცემეს, მაგრამ არა ამ ადამიანებმა, ხო, რომელთაც აქვთ ამ სასტიკი ანგარიშწორების დავალება მიღებული. კი, რომ დაკავების მომენტში მე აღმენიშნებოდა, ნუ შემდეგ სახის დაზიანებები და ნუ ჩავთვალეს იმ მომენტში მართლაც რა დაზიანებები აღმომეტყობოდა ყველაფერი. ხო, მე მგონი იღბლიანი ხართ, რომ თვითდაზიანება არ ჩაგიწერეს, არც ეს არის გამორიცხული ამ ადამიანების მხრიდან. სულ ბოლო კითხვაზე მოკლე პასუხს გთხოვთ, ლევან, აი, როდესაც ადევნებთ თვალს ინფორმაციას, რომ სისტემიდან მიდიან ადამიანები, ხო, ოპერატიული სუფროსი წავიდა GDDS-ი და ასე შემდეგ, აი, ამაზე როგორი არის ხოლმე თქვენი რეაქცია დაშავებულების იმ ადამიანების, რომლებმაც უშუალოდ განიცადეს მათგან აი ამ ჯგუფის წევრებისგან აი ესეთი ფიზიკური ტკივილი? ჩემი აზრით, ეს ადამიანებმა გააცნობიერეს, რომ თავის მოვალეობებს დიდი ხანია ასწნენ. მე რამდენადაც მესმის, ამ ხალხის მოვალეობა არის, რომ დაიცვან წესრიგი და დაიცვან საკუთარი თანამოქალაქეები და ისინი პირიქით აკეთებენ და ნებისმიერი მოაზროვნე ადამიანი, როდესაც ამას გაიაზრებს, ალბათ საკმაოდ დიდი სტრესის ქვეშ ჩავარდება, რომ ის ყველაფერი, რასაც ამდენი ხანი აკეთებდა, რაზეც ამდენი ხანი შრომობდა, ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ რაღაც ფორმიან ხალხს შეურაცხყოფას ვაყენებთ. ფორმიანი ხალხი საკუთარ თანამოქალაქეებს არ სცემს, ასე ვიტყოდი. და ამ ადამიანებმა გააცნობიერეს ეს, რომ ეს ფორმა და ეს თვითონ ღირებულებები, რაც საქამდე მისდევდნენ, თურმე დაკარგეს ერთ დღესაც ასე, არსაიდან. დიდი მადლობა, ლევან.